ვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვიწყებთ აკრედიტაციის გარეშე სპორტ საახალწლო გადაცემების სერიას. თქოთ გადაუღეთ ერთმანეთს ოპერატორებმა, იცით თქვენ ჩვენ გვყავს ორი მაგარი ოპერატორი და რა დღეში არიან ახალი წლის შემდეგ აშკარად ხედავთ ამას. აი შენ ცოტა ცუდ სიტუაციაში რო ხარ, იცი? მაგრამ ნუ აკრედიტაციის გარეშე იწყება. კაი, წავედ. ჩვენ ახლა ვართ საქართველოსში ყველაზე სექსუალური მამაკაცის, ნუ ბომონდის ვერსიით, ყველაზე სექსუალური მამაკაცის ადგილსამყოფელში, მშვენიერი ნადვისხე აქ ბერას და თვითონ ბერაც აქ არის ა სტუდიოში. იცით უკაცრავად, ყველაზე სექსუალური მამაკაცი მინდა და სად შეიძლება რო იპოვო? ვიპოვო ყველაზე სექსუალური მამაკაცი. არა, მოგეგო გეკადრებათ, დავძანით თქვენ და მე ფეხზე ვიდგები. კარჩი, ხა არ ყველაზე სექსუალური მამაკაცი შენ? ასე თქვეს. არა, შენ როგორ გზნობ თავს? ასე თქვეს. ხო, მაგრამ ეთანხმე მე? მე ვთქვი რომ კაცო და იყო კაცი პირობებში, თავარია კაცო. ეგ არ მინდა, კაცობა და არა, კაცობა მინდა ყველაზე ასია. ხარ თუ არა გზნობ თუ არა თავს ყველაზე სექსუალური მამაკაცი? აი, რა შეგზნება ეგა? შეგიძლია ისე არის რომ მე მართალი გითხრათ, ანუ თვითონ ფაქტი უფრო მესიამონა რა, ვიდრე მაიზონის სექსუალური და ასე ამ ტიტულზე მეტად მე თვითონ ფაქტი მესიამონა. და დემანდელ ვითარებაში, ანუ ამ დაძაბულობაში მესიამონა ძალიან, რომ ნუ მედია მომიხსენია კარგ კონტექსში. კაი, კარგ კონტექსში არა, თვითონ ეს შენი სექსუალურობას გძნობ თვითონ, ანუ ირევიან გოგოები შენზე? გოგოებს ხო დაკითხოთ რა. არ არიან, გოგოები ირევიან. გოგოებო არ არიან რა. ხო და ეხა რაღაცა სკანდალი არ არის ეს აბშე? არ არის შენი სტილი, იმიტომ შენ სულ აწვევი რომ აი რაღაც პატიოსნება ესაა. აი ხო სიმღერას არა, სექსი რა თუ არის უპატიოსნება? არ უპატიოსნება რა თუ არის სექსი? არა. კაცი გერლფრენდი ხარ? ვიცხარ? შეყვარებული არა, მაგრამ პარტნიორი? ჩო, უნდა მითხრა ეხლა, სხვა გზა არ არის, იმიტომ შენ დაგასახელებს ყველა სექსუალური მამაკაცი. მომის 13 სექსი რა თუ უნდა იყოს მაიზონის სკანდალის თემა. ყველანი ასე გავჩნდა. ეგეც არის, ხო, მართალია. სექსი გარშე სიცოცხლე არ იქნება. ყველანი ასე გამრავლდებით, ოდესღაც ყველანი ასე გავჩნდით. მარსე, მაგიტო არა, სიცოცხლე თვარეზეც, რომ სექსი არ არის იქა. ხო, ალბათ. ხო, აბა, მერე რა სიმღერაა რა? ხო, აი სიმღერა, სექს მუსიკა ექმნა სიმღერას, რომელიც ამ მოვლენას ასე ვეხმაურები, როგორც ყველა სხვა მოვლენას. რა სიმღერაა? სიმღერას ხო. სექს მუსიკა, ანუ სექს მუსიკა ეგრე ქვია? სექს მუსიკა ექვა, გე. აი, სექსები. ესე ქვია? ესე პირდაპირ. კი, სექს მუსიკა ქვია სიმღერა. აი, ესე უოპელაციო, ბერა, სექს მუსიკა. ბერა, სექს მუსიკა. ბიჭო, მამაშენი არ გეუნება არაფერს, რომ არ გინდა სექს მუსიკებიო? ხა? არ გეუნება? ანუ ესე ტიპი სიმღერა, თვითონ სიმღერას რომ მოსმენთ, რომ მიხვდებით რა. რო ანუ ხა? ხო, რო ანუ ესეთი სიმღერა იყო, როგორ თქვა? არ მინდოდა რომ ყოფილიყო მე ჩემს მენელს, ჩემ ძალიან დიდ პატრონს. ვიცი, ხო. მე გამბობანგას. და ჩემს მენელს და ჩემ თავს რომ სიმღერაში ვიკადრო, და მე უცმაწური სიტყვა ვიხმარო ან უზრდელობა ან ასე შემდეგ. ხო, და ამაზეა. ესეც სიმღერა. ეს სიმღერა ხო არ არის? ხო, დიახ, ეს სიმღერას, ანუ ესეც სიმღერას არ გავაკეთე რომ მამაჩემ მოუსმინოს და თქოს. აბა მიდი უცებ გარეკე. პოსტ ერთი მონაკვეთი ჩვენი მაყურებლებით. ახე, ა ჯერ სექსი არ არის, უფრო სენტიმენტალური ისინია. ქართული პონტებიც არის რაღაც, ხო, რაღაც. რა, რაც პატარა ქართული. მოჯაზო ელემენტები ქართულები. მედი აბა. ჯადოსნური რამე მინდა, ლამაზი დღეა, უფრო ლამაზი ღამე მინდა. მითხარი საიდუმლო, მამიკას წინავს, მოდი და აგიხდენ ბავშვობის სიზმარს. ვაკეთებ ქართულად, სექსტრავაგანტულად, გაკოცებ ფრანგულად, გაგაოცებ ზანგურად. აუ, ვიცი იგძენი, ნამდვილ ლეირეს, ჭირდება ნამდვილი მისტერი. ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს სიყვარულზე, უკვე ლამის მეშინიეს გამოშვების ამ სიმღერებისა. სიყვარული, ესე მე სიყვარული მიყვარს რა, მე აგზნობაში ვარ შეყვარებული და რა ვიცი, ყველა მღერის სიყვარულზე, ხო, ყველაზე ლამაზი თემა. აი, ეხლა არავინ არ ყავს, მაგრამ დაიმამენთ. არა. აი, დასაგები. ხოდა. აი. რა ვიცი, არ ამგონია რომ ეს სასკანდალო თემა იყოს რა. აი, ხარ შე. ჩვენ გადავწყვეთ ჟურნალისტები, მაგრამ რა არის?